სეირნობდი ბავშვთან ერთად და ვისაც ხედავდი და არასწორ საქციელს რო ხედავდი, მოუწოდებდი წესიერებისკენ. მივდიოდი, მივესალმებოდი გამარჯობად და უთითებდი რა უნდა გაიკეთებინა და რა უნდა დაეცვა. მარტივია: მისვლა, თხოვნა და დალაპარაკება. განმარტება, უხეშად რომ მიდიხარ და რო უხსნი, ხო? თავხეც გონია, რომ უტევ და თავს ესხმი. როცა თავს არ ესხმი, ადამიანებად როცა უხსნი, ის გემორჩილება, ის გისმენს, ჯერ გისმენს. როცა აგრძელებს საუბარს და სწორი საუბარი გაქვს, ბოლომდე მოყვება. და ბოლომდე რომ მოყვება, ხო, გეუნება რომ გეთანხმებიო და თუ გეუნება რომ გეთანხმები, ხო, მეორე და მესამედ კიდე დაინახავთ. და რო დაინახავთ, მერე გასცემთ პასუხს. და ეტყვი, შენ ხო რამოდენიმე საათის, დღის უკან ხო დამეთანხმე. ეხლა რატო იმეორებ? მაგრამ არა უშავ რა, ის იტყვის რომ ბოდიში და დაიხრება და აიღებს. თუ ფეხებზე დაიკიდებს, მერე შესაბამისად მოიქეცით პასუხი. გაეცით პასუხი შესაბამისად.